გადავდით, ყველგან გადავდით რა. კაცა დუდ რაგირეკა თქვენ ძიეჩემო, შეიძლება სულაც არ და ჰაერი უნდა. ჩოლოდი. მეორეც არის ბიჭო. რა თქვა იმა? რა სიტყვას მიდოდეთ რა? აი, ეს კიდო. მოდი რა მომისება თქო არის, ხელი არა, ნუ იღებ. ამათ ხელი ნუ იღებ. მოდი თავშიო, შენ ყური 2 გაგდო 4. როდის გითხარი ცოტა ჟურნალისტობა? მე ვაფიქსირებ. რატო თქვა? მე ვაფიქსირებ. რა საფიქსირებ? ვაფიქსირებ. რა საფიქსირებ? რისთვის აფიქსირებ? არა, არ საწახიო, რისთვის? მე მტერი არა. აბას რა უნდა ელაპარაკო, რა სკა? აი, რა უნდა გაკეთო? მაშინ და არ თქვა. ხო, არ დაგელია, მითხარი, არა. ამას უნდა არტყა ეს ეს არა არ გაუბერე აი შე გოგო გაჩუნდი გოგო როგორ არა ჩვენი როგორ არა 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 დაფიქრდი ნებს ლაპარაკო გოგო დაფიქრდი ხალი კი არა ნუ არა, ვიტორ, რეაქცია იქნება ცუდი. რეაქცია იქნება, წაყალიბდება. დანიშნულობა აქვს. არა, უღრა რა. დანიშნულობა, ეს ჩემი პირადი. გადაღებას დანიშნულობა არა. რატომ ეკითხები? ეს ჩემი პირადია. უბრალოდ, შენ ხარ ქრისტიან თუ არა? რა, რა მნიშვნელობა აქვს? მე მაინტერესებს. ადი რა. ეს არის ჩემი პირადი. ადი, ხოცენა, ადი რა, ციში რა, ადი საქმენა. აი, ხოცო, ქრისტიანები. ფინესორი. სრდელე. მიდი, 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 გაიგე. მაგასიო. გაჩერიო. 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 მოჭერებს, რატო არის? იცა და გამყავხარში, რა გინდა მეტი, რა გინდა? გაჩერს, მაგრამ რატო არის ეს? დავაი ახლა დავაი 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 ქრასად მე ხალხი არ ხარ მეურები არ მოსავით იქცერია ვერ ხარ ჩალეთ სამ ქუჩას აკეთ ამ ქუჩას ჩალეთ ზავ რა რატო ვიტყვები ეგერ გიაბიჭი მათი მარშრუტი დაასაკოპილო ნუ პროვოკატორო ჟურნალისტი ხარ თუ პროვოკატორო პროვოკატორო რა შუა შეკითხები კითხები არსებობს და გაიწეს არა მართლა დაწურებული მაგრამ კითხები არა გაინტერესებს რო იყვნენ საქართველოს ის გაინტერესებს არა მაინტერესებს რატო გონიათო დაეჯახები ისინი